Sebas, wie sei ich mach Foto gar nicht. Das Foto ist so ein bisschen billig. Wieder warm. Არჩევნებამდე უფრო კაფეო იყო გამოხანული, არჩევნების შემდგომ შეიძლება, მაგრამ იგივე გრძელდება. ჩვენი ინტერვიუს მიცემის დროს პერეცკის შემდგომ იყო ზეწოლა, მრავალი ზეწოლა. შეიძლება შემდგომ თანამშრომლები გაანტარებს არჩევნების წინ გესაუბრეთ თქვენ როგორც ოცნების მხარდაჭერა იყო ჩვენი ოპერატორები არჩევნების წინ გაანტარებს თქვენთან შეხვედრის შემდგომ. Minimum immer sind Kosten, wenn ihr das jetzt mehr wollen, weil das Majoritär ist, so das kommt jetzt nicht auf dem Weg. Wir haben gesagt, es ist gar nicht eine Hauptsache, was auch mit der Thomas Meyer sei, aber mit ist doch nicht da, aber keine Pressage. Schaut aber auch zu bei Jandas des Komitees, mit dem Oras Mobitz und Parma mit Chiro. Ich kenne den Geigus, Oram Rache, Bam, Samtokus. Wir können es auch zu der Blatt, die Sache, der Quest, die Zahl, die Quest, sogar nach Quest, die Zahl, die Zahl, die И батон, ну пец, олас могисмет, магра. Идем ехваму, ту дадастуება факти, თქვენ ეკიმებს პოლიტიკური ნიშნი, თქვენი და თავისუფლება. ეს არის სისხლსამართლის დანაშაული. და ყველა ადგილს პასუხად არ დაუშვებ ჩვენ იმას, რომ თქვენ ადამიანებს ავიწროებთ და განსხვავებული მოსაზრება. განიშნით განთავსით და მაშინ აფიქსენით ბატონობა და ქალბატონი ილია ზონაია. არ ვიცი ქალბატონი, ეს ბატონი ახალ გენერალური დირექტორი. ჩვენ არ ვწუტავთ საკადრო პოლიტიკას ადგილზე. პოლიტიკა საკადრო პოლიტიკა ძრება ჩვენ. ჩვენ ხომ ხომ დანება აქა შეთანხმებით. აქამდე რა თქმა უნდა დანების დეპარტამენტში. თბილისში ჩვენი რეალურად შეიძლება იცნობს თბილისში მე ამიხსენი ახლა გოლგა გეხვეწებია. ჩომაია და შეიძლება იცნობ თბილისში. როგორ არის სამწუხაროდ თავისუფლებული ხომ და იცოდე. რა აბსურდა იცნობ ზეპირა. Ja, nur